ტყიბულ ქალაქობის აღნიშნა ქალაქის დალოცვით დაიწყო, რომელიც ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტმა მეუფე გიორგი შალამბერიძემ აღასრულა. დღესასწაულის აღსანიშნავად ქალაქის საგანგებოდ მოემზადა. დღესასწაულს საფუძველი 1997 წლის 18 ოქტომბერს ჩაეყარა და მას შემდეგ ის პერიოდულად იმართებოდა. წელს კვლავ აღდგა ტყიბულ ქალაქობის აღნიშვნის ტრადიცია და სახალხო დღესასწაულის ფარგლებში დღის მანძილზე არაერთი ღონისძიება იქნა დაგეგმილი. შემოდგომის ფერები ასე ერქვა ღონისძიებას, რომლითაც საბავშვო ბაღის აღსასრდელები ტყიბულ ქალაქობას შეუერთდნენ. ამავე დღეს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა კარლო ლომაძის ბიუსტის გახსნა. სახალხო დღესასწაულში ქალაქთან ერთად სასოფლო თემებიც აქტიურად ჩაებნენ. ღია ცის ქვეშ მათ ეთნოგრაფიული ოკრიბა წარმოადგინეს. ამ დღეს ყველა თემმა თავიანთი კუთხისათვის დამახასიათებელი ფოლკლორი და სამზარეულო წარმოაჩინა. მოეწყო სამხატვრო სკოლის მოსწავლეთა და პედაგოგთა ნამუშევრების, ასევე ხალხური რეწვისა და მხარეთმცოდნეობის მუზეუმის ნიმუშების გამოფენა. ჩემს ქალაქს, ჩემ ტყიბულს ულოცავ ყოველივე საუკეთესოს. დღევანდელი დღე ყოფილიყო გაგრძელება იმისა, რომ მომავალშიც გაგრძელება ასეთი ლამაზი ღონისძიებები და გამხიარულდება ჩვენი ქალაქი და ახალგაზრდებს სტიმული მიეცემათ მომავლის. მთელ ტყიბულს ულოცავ დღევანდელ დღეს. ყველას უსურვებ მრავალდასტრებოდნენ თავიანთი ოჯახები და ყველა კეთილი მშობლები. ყველა ტყიბულს ულოცავ დღევანდელ დღეს და წარმატებებს და ყოველივე კარგს უსურვებ. ყველას უსურვებ თორ რაც მომდა ქალაქში ქალაქობას და რამდენი გათენდეს, რამდენი მოვიდა, ყველა და ესოთ კარგად ხვავით, ბარაკით და სინხლით ცხოვრებაში და გამარჯვებული ყოფილიყო. სახალხო დღესასწაულს მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან ერთად საქართველოს პარლამენტის წევრი ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე და იმერეთის მხარის გუბერნატორის მოადგილე ალექსანდრე იოსებაშვილი დაესწრნენ. უამრავ მოწვეულ სტუმართა შორის იმერეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტების გამგებლები იმყოფებოდნენ. ულოცავ ტყიბულს, მთელ საქართველოს სამდი დღესასწაულს. ტყიბული უძველესი ქალაქია, დიდი შახტის ქალაქია, მშენებლობის ქალაქია და დღემანდელი დღე ძალიან ძვირფასია. ხალხმა მარტო კი არ უნდა იმუშაოს, არ უნდა ილოცოს, უნდა დღესასწაულოს, უნდა იმღეროს, უნდა თამაშოს და ასეთი დღესდღეს და დალოცვილი ბრძანდებოდეთ. ტყიბულ ქალაქობას ულოცავ ყველა ტყიბულს. ჩვენ ვამაყობთ ჩვენი ქალაქით, გვიყვარს და გჯერა მისი მომავლის. გჯერა, რომ ტყიბულის ქვანახშირი იქნება საქართველოს ერთ-ერთი მთავარი ეკონომიკური საყრდენი და გჯერა, რომ აქ ადამიანები, რომლებიც დღეს ძალიან შეჭირვებულად ცხოვრობენ, გაძლიერდებიან და უფრო კარგად იცხოვრებენ, მიიღებენ მეტგანათლებას, იქნებიან უფრო დაცულები და იქნებიან უფრო ბედნიერები. ულითადად მინდა მიულოცო ტყიბულის რაიონს დევანდელი დღე. მე მგონი დღეს შედგა იყო არაჩვეულებრივი დღეური მოქმედებები რაც იყო. ეს არის ტრადიციების აღდგენის დღე, როცა ჩვენ შევძელით დევანდელი ზეიმი, სახალხო ზეიმად გადაგვექცია ტყიბულ ქალაქობის. ზეიმი შედგა, როგორც გითხარით, ზეიმი მაგ ხაზი გაუსვა ჩვენი ისტორიის, კულტურის, განვლილი დღეების ანალიზი და სული და გულით მიულოცო ყველა ტყიბულს. დღევანდელი ტყიბულ ქალაქობა მინდა უსურვო წარმატებები, განსაკუთრებული პატივისცემით იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი რაიონი ჭიათურა და ტყიბული და ჭიათურა სპეციფიკური რაიონები არიან, სამრეწველო დანიშნულების ქალაქები არიან, მართლა მშრომელი, უსათუოდ ღირსეული პიროვნებების და რა თქმა უნდა კიდევ ამავდროულად საიჟრო პერსონალის სამჭედლო. ტყიბულ ქალაქობის დღესასწაულზე საპატიო მოქალაქეებიც დასახელდნენ. ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ და გამგებელმა რობიზონ გვენეტაძემ მათ მუნიციპალიტეტის სახელით მედლები და სიგელები გადასცეს. ამ დღეს ქალაქის საპატიო წოდება 8 მოქალაქემ მიიღო. ტყიბულის საპატიო მოქალაქეობა, ეს არის ყოველი ადამიანისათვის უდიდესი ჯილდო. მისი გაწეული ამაგის ღირსეულად დაფასება. მე მადლობას ვუფთი
ყველა თვითონ ტყიბულებს ქალაქის ხელმძღვანელობას. ტყიბულ ქალაქობა 2014 საზეიმო ღონისძიებით დასრულდა, რომელშიც მონაწილეობა ადგილობრივმა შემოქმედებითმა ჯგუფებმა მიიღეს. კონცერტი ტყიბულის ჰიმნით გაიხსნა, რომელსაც ქართული სულით გაჯერებული საცეკვაო ნომრები მოჰყვა. ღონისძიებაზე სადებიუტო ნომრებით შესრულდა, მოეწყო სპორტსმენთა საჩვენებელი გამოსვლა. კონცერტი საქართველოს სახელმწიფო ჰიმნის ფონზე დასრულდა.